უმუშევრობის დასაძლევად ხელისუფლება ვირტუალურ შრომის ბირჟას ქმნის. დასაქმების სამინისტროს ახალი ინიციატივით სამუშაო ადგილი მაძიებელმა ინტერნეტ გვერდით უნდა მოძებნოს. მანამდე სახელმწიფო უწყება უმუშევარ მოქალაქეებზე მოპოვებულ ინფორმაციას ანკეტებად ავსებს. ოქტომბრიდან კი მთავრობა ასობით ათას დაუსაქმებელს სამუშაო ბუმს პირდება. ხელისუფლების დაპირებას საეჭვო სხდის არსებული სტატისტიკა დეკლარირებული ეკონომიკური წინსვლის ფონზე ოფიციალური მონაცემებით გასული წლის 8 წლის განმავლობაში დასაქმების მაჩვენებელი 80,000 შემცირდა. უმუშევრობასთან ბრძოლის სამთავრობო გეგმას ეკონომიკურ წრეებში უკვე ეჭვის თვალით უყურებენ. არაა გამორიცხული, რომ კამპანიური ტიპის პოლიტიკა დასაქმების ვებგვერდის მსგავსად ვირტუალური აღმოჩნდეს. ქართული ეკონომიკის განვითარების ხარისხი და მომდევნო 4 წელზე დაგეგმილი სახელმწიფო ინვესტირების მოცულობა ხელისუფლებას გარანტირებული 300,000 სამუშაო ადგილის შექმნის იმედს აძლევს. პრობლემა მხოლოდ დამსაქმებელსა და სამუშაოს მაძიებელს შორის კომუნიკაციაა. ხიდის შექმნა ჩვენ გულისხმობს სწორედ ბაზრის სპეციფიკიდან გამომდინარე მოთხოვნა მიწოდების კანონის და რეგულირებას, იმ ბაზის შექმნას, რომელშიც რეალურად თავს მოიყრის როგორც ვაკანსიები, ასევე დასაქმებელთა სამუშაოს მაძიებელთა სია და მოხდება მათი სინქრონიზაცია, რაც რა თქმა უნდა გაუადვილებს ჩვენს მოსახლეობას ინფორმაციის მიღებას და დასაქმებას. უმუშევრებთან შემაკავშირებელი ხიდის ფუნქცია ერთ-ერთმა პირველმა სწორედ დასაქმების მინისტრის მოადგილის ყოფილმა კომპანიამ იტვირთა. საყოველთაო დაზღვევის პროგრამით ტენდერში მოგებული 300,000 თბილისელის მომსახურებისთვის არქიმედეს გლობალ ჯორჯიამ 52 თანამშრომელი დაასაქმა. ეს რა თქმა უნდა კერძო კომპანიაა, მაგრამ სახელმწიფოს მიერ დაზღვეულ ადამიანებს მოემსახურებით უკვე სექტემბრიდან. ერთეული სადაზღვევო აგენტების მსგავსად დასაქმების ბედნიერებას მოქალაქეთა უმრავლესობა წლებია უშედეგოდ ელის. შეიძლება რაღაც გარკვეული ჯგუფი 10, 15, 20, 100 დასაქმდეს, იგივე იმ სამინისტროს, უგზადობის სამინისტროს, სადაც ხელფასებს მიიღებენ და ესა და ეს. რაღაცი როგორც შემნაირი ადამიანები, ეს ბრიტანია უკვე მოშევარია, ეს მიღაში რაღაც არ მოიტაცეს. დასაქმების სახელმწიფო პოლიტიკაში აუცილებელ წინაპირობებს ვერ ხედავენ ეკონომისტები. ქვეყანაში, სადაც შრომითი კვალიფიკაცია დაბალია, საკუთრების უფლება დაუცველი, ბიზნესი მონოპოლიზებული და საგადასახადო სისტემა მოუქნელი, ექსპერტებს ეფექტურ დასაქმებაზე მსჯელობა უჭირთ. პროფანაცია მოახდინეს და სამინისტრო შექმნეს, ბიუროკრატიული აპარატი და დადიან და თქვათ, ეს კამპანიური ხასიათი აქვს, შენ ეს დაასაქმე, ის გადმოასაქმე და ასე შემდეგ. ეს არის ხელოვნური, შენ შეიძლება დაასაქმო ვიღაცა სახელმწიფო პროგრამის ხარჯზე ერთი თვით თვენახევრით. ჩვენ ერთი თვით და თვენახევრით დასაქმება რაში გვაინტერესებს? ჩვენ გვინდა სტაბილური მდგრადი გრძელვადიანი, სადაც ამ ადამიანის გაზდის ტენდენცია ექნება და თავისი პოტენციის გამომჟღავნება. მასობრივი დასაქმების პროგრამის დასაწყებად მთავრობა უკვე ემზადება ვირტუალური ვებგვერდით სამუშაო ადგილების მოძიებას. მოქალაქეები ერთ თვეში, არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე შეძლებენ.